dağlarımızda sahip. Քვემო քართლის რეგიონში, კერძოდ თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტში, დაბა-მანგლისა და სოფელ ალგეთში მიმდინარეობს მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტი. პროექტი გულისხმობს 24 საათიანი წყალმომარაგების უზრუნველყოფას. აღნიშნულ პროექტს ახორციელებს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია, რომლის ჩამორიღირებულებაც არის დაახლოებით 11 მილიონი ლარი. სამუშაოები, როგორც ხედავთ, აქტიურ ფაზაშია შესული. არის ნამდვილად მასშტაბური პროექტი, რომელსაც წლების განმავლობაში ადგილობრივი მოსახლეობა ითხოვდა. თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტის დაბა მანგლისში და სოფელ ალგეთში ვახორციელებს წყალმომარაგების სამუშაოებს, სადაც უკვე სამუშაოების 60% დასრულებულია. პროექტის ღირებულება არის 11 მილიონი ლარი. სამუშაოების დასრულებას გეგმავთ 2023 წლის მეორე ნახევარში, რის შემდეგაც 4500-ზე მეტი ბენეფიციარი ისარგებლებს 24 საათიანი წყალმომარაგებით.